მართულ პირობებში მივესალმები მაყურებელს. სხვათა შორის ჩემი საკუთარი ნათესავების ჩოხატაურში არიან არა მარტო ინტერნეტი არ არის, ასევე არ არის შუქი, ამის შესაბამისად დატენვა ჭირს ტელეფონის სასაუბროდ. პრობლემა იმაშია, რომ ვერც მოიფიქრებ, რომ ვის მიმართოთ ახმარებისთვის ელემენტარულად, იმიტომ რომ ტექნიკა და შესაბამისი საშუალებები დასახმარებლად მზად არ არის. ან მზად არ არის, ან ისინი არ არსებობს, ან არ არის აღჭურვილობა მზად, ან ადამიანები, რომლებმაც ისინი უნდა მართონ და არ არის გეგმა, რაც მთავარია, რომელიც აღსრულებაში უნდა მოყვანილიყო 5 დღის წინ, არა დღეს, არამედ მეცაც გეტყვით, ყველაფერი იწყება იქიდან. როგორც ახალი წელი დგება ყოველ წელს, ისე ზუსტად მოთოვლი მოდის და ისე თავიანთვე 112-მაც, რომელიც არის დანევროზების სამსახური, 112 და ყველანაირი წინასწარი გაფრთხილების სისტემა არსებობს იმისთვის, რომ მომემზადოთ უკეთესად. და გამოგიგზავნეს ეს მესიჯები, რაც თავარია, გამოგიგზავნეს შეტყობინებები და გვითხრეს, რომ ვითარება გაუარესდება, ახლაც გვეუბნებიან ვითარება გაუარესდება და რა. ანუ რისთვის არის თან არ დაგვავისდეს 112-ს ჩვენ გარდა იმისა, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ვუხდით ფულს, დამატებით ყოველი მომხმარებელი, სატელეფონო მომხმარებელი უხდის ყოველთვე 20 თეთრს თუ რაღაცას იმისთვის, რომ შევინახოთ ეს დამსტრესავი სამსახური. ნამდვილად. ნახეთ, მთელი არსი იმ რეჟიმისა, რომელიც დღეს ყავს, სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ის ვერ შეძლებს გაუმკლავდეს ისეთ ბუნებრივ, არაბუნებრივ მოვლენებს, რომელთანაც გამკლავება, რომლის განჭრეტა და რომელთანაც გამკლავების დაგეგმა წინასწარ იქნებოდა შესაძლებელი. რატომ? იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ფუყეა ეს ხელისუფლება. ის დგას ბიძინა ივანიშვილზე და აქ ცალკე საყვედური კონკრეტული შენიშვნა უნდა ვთქვა. როგორ? ესე იგია, ქვეყანაში არის კატაკლიზმატური ცვლილებები. არჩევნების შემდეგ იყო 28 ნოემბერი, ხელისუფლება გავიდა საერთოდ სიბრტყიდან. აბსოლუტურად ქვეყანაში 80-ზე მეტი დღე არის პროტესტი, 40-60 პოლიტპატიმარი. აგერ ამხელა სტიქია და ქვეყნის ლიდერი, ანუ პირი, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ არის ქვეყნის ლიდერი და დაბრუნდა პარტიის თავმჯდომარედ, არც ერთხელ საკუთარი ხალხის წინაშე არ გამოჩენილა. და ის გამოჩნდა ერთადერთ ხელს საჯაროდ მაშინ, როდესაც საკუთარი თანხის ამოსაღებად მოუწია სასამართლოს წინაშე ჩვენების მიცემა. აი, თუ კიდევ არსებობს ადამიანები, ვისაც რაღაცნაირად ხო გასაგებია, რომ პარტია ქართულ ოცნებას სათავეში არ უდგას ის ხალხი, რომელიც დღეს ჩვენ გველაპარაკება, მაშინაც ახლაც ეს ბიძინა ივანიშვილის ხმებია, ხო, რაღაც მხარდაჭერა, ამაზე დგას, მაგრამ სინამდვილეში ჩვენს წინაშე აი ლიდერობის სრული ვაკუუმი. ლიდერი, რომელიც აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, რომ ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც საქართველოში დაიწყო ოფშორული ზონებიდან შემოტანა საკუთარი ქონების, აი ნახატები შემოიტანა სულ ცოტა ხნის წინ, ამაზე იყო პირველებშიც და ჩვენი არხი აშუქებს, ნოდარ მელაძის შაბათშიც იყო სავარაუდოდ ამაზე რეპორტაჟები და არც ერთი თეთრი არ გადაუხდია ბიუჯეტში. ოფშორების კანონი, რომელიც მიიღეს სწორედ იმისთვის, ბიძინასთვის, რომ მას არც ერთი თეთრი არ გადაეხადა ბიუჯეტში. და ამ დროს აღმოჩნდა, რომ თურმე ეხლა ყიდულობენ თოვლის გამწმედ მანქანებს და იხდიან ამაში რაღაც, არ ვიცი, რაღაც თანხას. დღეს გახდა ეს ცნობილი, ამაზეც იყო რეპორტაჟი პირველებში. ანუ იმის მაგივრად, აი თქვენაზეც ამბობთ, ხო, რომ ყოველ წელს, ყოველთვის არის რაღაც, ხდება რაღაც ისეთით, მით უმეტეს ამ რეგიონში, სადაც ხან დიდთოვლობა, ხან წყალდიდობა, ხან როგორი სტიქია, ხან როგორი სტიქია, ხო? აი ასეთ დროს, აი ამაზეც, ამ უსამართლობაზეც მინდა მოვისმინო, რომ მხოლოდ საკუთარი კეთილდღეობისთვის და ბიუჯეტში ჩვენ ისედაც ვიხდით თანხებს, აი თქვენ თუნდაც 112 ახსენეთ და ისედაც საშემოსავლო თუ 1000-ნაირი გადასახადია. ეს არც ერთი თეთრი არ ხმარდება ასეთ დროს აი ადამიანების კეთილდღეობას. აქ საქმე იმაშია, რომ ამ ადამიანებს, ვინც დღეს აზის საქართველოს საჭეს მართავს, ხო, ამ ადამიანებს თუნდაც ტელევიზიებს რატო ხურავენ ისინი? იმიტომ რომ ადარდებთ საკუთარი კეთილდღეობის გადარჩენა, შენარჩუნება, დარჩენილ დროში მომრავლება და გადარჩენა.